ეს მონატრება რა ყოფილა კაცმა არის ის მხოლოდ ის გაიგებს ვისაც ეს გრძნობა გაუსინჯია უკვე ნეკნებამდე აღწევს ჰაერი და ეს ყველაფერი მონატრების ბრალია რამე თუ თავად მონატრება სიყვარულია და მტკივილს უკვე გულის გაუცვეთია ზოგჯერ ტანჯავს და ბოლოს გიღებს ზოგჯერ კიდე სიყვარულს მატებს ვერა ვერ გავგიამ გრძნობას საით მიმართრევს რატომ ტანჯავს გულს რატომ მიწამებს მასზე ფიქრობ და დახყურებენ სურათს აი ეს ყველაფერი უკვე წინ ბურღავს როცა გიყვარს და გინდა რომ ის ნახო გულში ჩაიკრა და შენი ხელები დაათქო გინდა ნახო შენი ფერია არა ეს მონატრება ჩემი მინდერია ვერა გეფიცები ვეღარ უძლებ მე უშენობას ეს ყველაფერი გამაწამებს და ისე მომკლავს არა რთული ყოფილა შენს გარეშე ცხოვრება რთული მეც ვეღარ გავუძლებ მალე გამისკდება გული უკვე ვიწამე მე სიმარტო აღარ მინდა ეს რომ გაგძლებდეს ვერ გადავიტანე მე უშენობას ამიტომ მზად ვარ ცხოვრებას დავნებდე მინდა მესმოდეს მე შენი სუნთქვა ამ დროს სხეული იწყებს ფოთლას ჩემო პატარა ჩემო ფერია მე ცხოვრება შენს გარეშე არ მიწერია.